მინდა ვთქვა და გამოეხმაურო ერთ საკითხს, რომლის თაობაზეც საჯარო სივრცეში ინფორმაცია გაჟღერდა და შემდგომ მე მოვიკითხე ეს საკითხი. თუ არ ვცდები, ეს იყო ბათუმის წყალის ხელმძღვანელის საკითხი და იქ გარკვეული ბრალდებები იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაც შეკამათების შედეგად მოხდა ერთ-ერთი კვების ობიექტისთვის წყლის შეწყვეტა ბათუმში. მინდა რომ ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების რეგიონული მართვის სამინისტროს თხოვო, რომ მაქსიმალურად დეტალურად გავერკვათ ამ საკითხში და საერთოდ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ უნდა დავამკვიდროთ საჯარო მოხელის ქცევის ძალიან მაღალი სტანდარტი. თუ ეს საკითხი დადასტურდება და მე მინდა რომ ძალიან დეტალებში გაერკვეთ ამ საკითხში, მე მინდა რომ ამ პიროვნებამ სასწრაფოდ დატოვოს თავის თანამდებობა. აუტანელია და საერთოდ ჩვენ ვერ შევეგუებით იმას, რომ საჯარო მოხელეები საკუთარ თანამდებობას იყენებდნენ იმისათვის, რომ რაღაც საკუთარი სურვილები დაიკმაყოფილონ. კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ეს საკითხი დადასტურდება და მე მინდა რომ სიმართლეში გავერკვეთ, უპირველეს ყოვლისა სასწრაფოდ უნდა იქნას მიღებული ასეთი ტიპის გადაწყვეტილება. მე არ ვიცი, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს შესაძლოა რომ იყოს უსაფუძვლო ბრალდება, მაგრამ ერთი რამ უნდა ითქვას და მე მინდა მოუწოდო ყველა საჯარო მოხელეს, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ მაგალითი სახელმწიფოებრივი აზროვნების, ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ყველაზე მეტი თავმდაბლობა, როდესაც ჩვენ ვიმყოფებით საჯარო სივრცეში და მივცეთ მაგალითი ჩვენს თანამოქალაქეებს და არ უნდა მივცეთ საბაბი არავის, რომ ასეთი ტიპის კრიტიკა ისმოდეს საჯარო მოხელეების მიმართ.